ორი გადაწყვეტილება იყო პრაიმერის გამართვა, იმიტომ რომ მთელი პარტია ჩაერთო საკითხში, ვინ უნდა იყოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატი. ეს არის დემოკრატიისკენ გადადგმული ძალიან დიდი ნაბიჯი და ისევე როგორც ნაციონალურმა მოძრაობამ დაამკვიდრა სტანდარტი, როგორი უნდა იყოს ეფექტური ხელისუფლება. ჩვენ დღეს ვამკვიდრებთ ახალ სტანდარტს, როგორი უნდა იყოს პასუხისმგებლიანი ოპოზიცია და ოპოზიცია, რომელიც ცდილობს, რომ თავის პარტიაში შემოიღოს მეტი დემოკრატია და ადამიანებმა პარტიის აქტივმა მასპარტიორებმა ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაში მიიღონ პოზიცია.